მეტი პრიორიტეტი მიეცა რეჟისორ ბედუკაძის მიერ დადგმულ ცოცხების კადრებს და შემდეგ ეს კაცი გამოცხადა ამის საქართველოს ეროვნულ გმირად. მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ყველა ამ პროცესების შედეგად შეჩერდა აემ თეატრის და ხელოვნების ცენტრის შერევლობა, რომელიც მართლა მსოფლიო კლასისა და საქართველოს სიამაყე იქნება, როცა დამთავრდება. იმედია, რომ მის დანგრევას მაინც არავინ არ განიზრახავს. მე მინდა თქვა, რომ ბოლო წლებში თქვენ ნახეთ ბევრად ნაკლები კონცერტია, ბევრად ნაკლები ხელოვნების ღონისძიება და მინდა ვიკითხო, რომ ხალხი არის თუ არა უფრო ბედნიერი იმით, რომ ეს ყველაფერი შეჩერდა. რო ხო იძახოდი, რომ აი კონცერტებს გადააყოლეს ქვეყანა და აი ხან ფულს გადაგანაწილებს. გადაუნაწილეს ხალხს ეს ფული, ხალხმა დაუსვა თავისთავად ეს კითხვა, ეს კონცერტების ფული დაშენდნენ და საქართველო უკეთესია თუ არა იმით, რომ ბევრად მეტი, უბრალოდ ბევრად ნაკლები ხელოვანი და პრაქტიკულად ძალიან ბევრი, პრაქტიკულად ასობით მათგანი აღმოჩნდა ათასობით სრულიად თამაშგანი მდგომარეობაში და დაუსაქმებელი. ეს ხო საქართველოსთვის საგანძურია ასევე და მე დღეს ვნახე ბათუმის ხელოვნების ცენტრში ტელევიზორში მოყარი მართველი პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატი ატარებდა კამპანიას და ყვებოდა ჩემი არაშენებული და ვაშალომეც მე არაშენებული და ხელოვნების ცენტრი რომელიც ავაშენეთ ერთ წელიწადში და არის მართლა მსოფლიო კლასი გრანდიოზული შენობა რომელიც ბათუმს შემატას ბევრად მეტი წინვალება და ტურიზმი და აღშენებლობის ეპოქის ერთ-ერთი სიმბოლო ამ ცენტრში მივიდა ყვებოდა როგორ ვანგრევდით ჩვენ საქართველოსთან უკვე სასაცილოც აღარ არის ხო ყველაფერი. კარგია რომ ეს ცენტრი ისევ ეს ცენტრი ყველა ცენტრი ბოლომდე დასრულდეს, ახალი რაღაცები გაკეთეს, ყველას მრავალფეროვანი სხვადასხვა და საქართველოს მართლა გააგრძელოს გზებარე ცხოვრება როგორც იყო მანამდე, იმიტომ რომ ესეც არის ჩვენი კულტურა, არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ყველაფერი იმის რასაც ჩვენ ვაკეთებთ.